Chi di averti sta interesso sicuro di vizi e di priazza interesso cazzo e scazzi iaris mera bovacina ze nata Andronikashvilis bovacina ziz me ugle ez mi ambume Yuri Osipovich Dambrovski cnobelma ruskma tseralma gats gardasulma ყოფილან ერთად იყო კრესტი ერქვა ასეთი ლაგერი ტუნდრაში უელენზე ანადირზე ზეით იქ ჩუკოტკაზე და ორივენ იყვნენ ინვალიდების ბრიგადაში გაიყვანეს ერთხელ ეს ინვალიდების ბრიგადა ხავსის საჭერად ხავს ამზადებდნენ ძელური სახლების ასაშენებლად ამოვარდა საშინელი პურგა და რა თქმა უნდა ბადრაგმა მოხსნა ბრიგადა სამუშაოდან და გამოსიეს ბანაკისაკენ. აებნად გზა დაიწყეს ბროდიალი ამ პურგაში, ამ ყინვაში, ამ მომედორობაში და დღეს წარმოიდგინეთ პატიმრებიდან ბევრი არავინ ისე არ დაზარალებულა, მაგრამ ერთ-ერთი ახალგაზრდა ბიჭი იყო სალდათი და დაეცა კაცვის. ახლა მაგათი კანონი მისი ამ ბადრაგის წესების მიხედვით ასეა, რომ უნდა იარაღი დატოვონ, ესა აყარონ ამ დაცემულს, ესე იგი აყინულს და წაიღონ და ეს უნდა დატოვონ და მერე მოვლენ და წაიღონენ. ასე დაუპირეს და მერაბმა უთხრა ვაჩნაძემ, მე წამოვიღებ. აი კიდე კაცო, მერაბმა ეს პატარა ბიჭი, ეს სალდათი, ათრია რამდენი საათი იბროდიალეს, იქ რამდენი სამი-ოთხი პატიმარი გაიყინა მოკვდა. Ну როგორც იქნა ეს ფურგა ჩაცხრა ცოტა და უკვე შესაძლებლობა გამოჩნდა გზის გაკვლევის. მიიყვანეს და ეს ბიჭი რაღაცები მოეყინა, ერთი მეორე უმკურნალეს და გადარჩა და საწყალ მერაბს მოეყინა ფეხები. მისთავეს ამპუტაცია ფეხების და არაფრის გულისთვის არ დათანხმდა. მოუვიდა განგრენა და მოკვდა. აი ასე დაიღუპა მერაბ ვაჩნაძე, ცნობილი ქართველი ინტელიგენტი, უკეთილშობილესი პიროვნება.